საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად დღეში 2 ადამიანი იღუპება, წელიწადში კი 600. ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ ეს რიცხვი 6-ჯერ აღემატება მკვლელობების შედეგად გარდაცვლილთა რიცხვს. ეს იმაზე მეტია, ვიდრე 2 ბოინგის ჩამოვარდნისას დაღუპული ადამიანების რაოდენობა. გარდა გარდაცვლების ავარიების შედეგად ყოველწლიურად 10,000-მდე ადამიანი შავდება. ახალი ამბები ავტოსაგზაო შემთხვევების შესახებ ჩვენი ყოველდღიურობაა. ერთი ადამიანი ამსხვერპლა ავტოსაგზაო შემთხვევას ფოთში. ავარიის დროს დაშავებული 4 მოქალაქიდან 3-ის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმეა. 2 გარდაცვლილი და 1 დაშავებული რუსთავში მშენებელთა ქუჩაზე ავტოავარია მოხდა. რა არის ავტოავარიების გამომწვევი მიზეზები? სპეციალისტები დროში გაწელილ რეფორმებს, გაზრდილ ავტოპარკს, პატრულის არასათანადო რეაგირებას და მართვის მოწმობის აღების სიმარტივეს ასახელებენ. მართლაც საინტერესოა, რამდენად მომზადებულია მძღოლი, როცა სახელმწიფო მართვის მოწმობას აძლევს და ავტომობილის მართვას ანდობს. იმისთვის, რომ პრობლემა კარგად გამეგო, მართვის მოწმობის აღება თავად გადავწყვიტე და თეორიის სასწავლად ავტოსკოლაში მივედი. იმეორებთ ბილეთები, ნუ გაინტერესებთ მარტო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ მოძრაობის წესები. თეორია შეგიძლიათ თქვენ თვითონ წიგნით, ონლაინ ისწავლოთ, ან რომელიმე სკოლას მიაკითხოთ. თეორიის ავტოსკოლაში სწავლა სავალდებულო არაა. აქ მთავარ გზაზე მოძრაობს სუბუქი, ტრამვაი დაუთმე გზაზე მოძრაობს. დავით ციკლაური 29 წელია ავტოსკოლის მასწავლებელია და მართვის მოწმობის ასაღებად საქართველოში არსებულ სისტემას კრიტიკულად აფასებს. ამ პერიოდში ხდება სახში დაზეპირება, კონკრეტული ბილეთების ვიზუალური დაზეპირება და შესაბამისად ძღოლი როდესაც გადის გააზრებულად კი არხსნის იმ გზაჯვარედინის თემას, იმ კონკრეტული ბილეთის მესამე რო არის სწორი პასუხი, იქიდან ასკვნის, რომ თქვა ყვითელი მარშრუტკა არის დახატული იმ ბილეთში, თუ წითელი მსუბუქი ავტომობილი ან მოტოციკლეტი და ფაქტიურად წარმოდგენა არ აქვს მომავალ პოტენციურ მძღოლს გზაჯვარედინის გავლის. თუმცა აღმოჩნდა, რომ მაინც და მაინც არც ის ადამიანები უნდა სწავლობდნენ თეორიას გააზრებულად, ვინც ავტოსკოლებში დადიან. ავტოსკოლებს მსუბუქი ავტომანქანის მძღოლების მოსამზადებლად ლიცენზია არ სჭირდება. ჩვენ ისეთი ავტოსკოლებიც ვიპოვეთ, რომლებიც 1023 ბილეთის სწავლას და გამოცდის ჩაბარებას არარეალურად მოკლე დროში, 5 დღეში ყვირდებოდა. როგორც მითხეს, გაქვთ რაღაცა 5-დღიანი კურსი. იქნება დღეში 2 საათი, 2 საათიანი მეცადინეობა და 5 დღეში ამოვწურებს თემებს. ანუ არიან ისეთები, ვინც მეცადინებ 5 დღეში აბარებენ. მაგრამ შესაძლებელია ეს 1023 ბილეთი არ გვიწურა 1000 მეტია და რამდენ შესაძლებელია? ანუ აბსოლუტურად, ანუ 10 გაკვეთილი ჭირდება დაახლოებით. ყველა მთა სახლას უბრალოდ 5 დღეში შემთხვევაში 2 საათიაც გაკოტებს სამძლობა და ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ყოველდღე სახლს ხდება. მობრუნება აკრძალულია, აი ესეთი საგზაო ნიშანი. დავით ციკლაურის თქმით, აუცილებელია სკოლების ავტორიზაცია, რათა მინიმალურ სტანდარტს მაინც აკმაყოფილებდეს. ფაქტიურად მოსწავლეების რაოდენობას ყარგავ, როდესაც ვიძახი, რომ ჩემთან ერთვიანი კურსებია, სხვაგან 4 დღიანი, 5 დღიანი, ერთკვირიანი კურსები და ვერ უწევ ვერანაირად კონკურენციას. მე ავტოინჟინერი ვარ და შესაბამისად ვასწავლი. Ну, მე არ უნდა შემეძლოს, რომ თქვა, აქ სტომატოლოგიური კაბინეტი გავხსნა და თქვა, ვიღაცას კბილი დაუბრჟენო, ხო? აი, ასე უნდა იყოს. აშია მოწმო პედაგოგები, ვინ ასწავლია, რა დონეზე არიან მომზადებული. თუ საქართველოში თეორიის ჩაბარებას 4-5 დღეში ყვირდებიან, ამისთვის ევროპაში ბევრად მეტი დრო და რესურსია საჭირო. გიორგი ფუღიაშვილი რამდენიმე წელია გერმანიაში ცხოვრობს და მართვის მოწმობაც იქ აიღო. ამისთვის კი 5 თვე და 2500 ევრომდე თანხა დახარჯა. საქართველოსგან განსხვავებით, თეორიული მომზადება ან გაკვეთილები სავალდებულოა დაესწროს იქ მოსწავლე. გაკვეთილების დროს ვიტარდებოდა ტესტები. რამდენად შინაარსობრივად სწავლობდით იმ საკითხებს? თავარი გზა არის აქეთ. გარდა მოკლე დროში მართვის მოწმობის ასაღებად დაზეპირებული თეორიისა, პრობლემურია ბილეთების შინაარსიც. 1023 ბილეთში მხოლოდ ერთი შეკითხვაა დასმული, თქვა, ვერტიკალურ მონიშნასთან. იგივე საინფორმაციო მაჩვენებელი ნიშნები ძალიან დიდი ჯგუფია. ორ დღეს ხსნი ხოლმე ვანდომებ ერთი ჯგუფის გაანალიზებას ბავშვებთან და იქიდან იმდენი რაღაცა არ არის შესული საგამოცდო ბილეთებში. იმისთვის, რომ მართვის მოწმობა აიღოთ, თეორიის გარდა პრაქტიკული გამოცდაც უნდა ჩააბაროთ. პრაქტიკა დახურულ მოედანზე ავტომანქანით სხვადასხვა მოქმედებების შესრულებას გულისხმობს და არა ქალაქში, რეალურ სიტუაციაში ავტომანქანის ტარებას. როგორც კი დაინახო ფანჯრის კუთხეში, ეგრევე უნდა გააჩერო. ბოლო ჯოხს, ხო? კი, ბოლო ჯოხს. და ამის მერე საჭეს ბოლომდე მარჯვნივ ატრიალებ. ფაქტობრივად ვიზეპირებ, ხო? სად? რამდენჯერ ვატრიალებ საჭეს, სად მიმყავს? იმიტომ კეთდება, რომ
შენი შეგრძნებით რო შეასრულო თუნდაც ეს ელემენტი ავტოფარეხ მანქანის მართვის არაერთწლიანი გამოცდილება გჭირდება. ამიტომ მარტივად და სწრაფად რო აითვისოს ყველა მოსავლის, ამიტომ აზრეპირებინებთ ამ გარკვეულ მოქმედებებს. დამახსოვრებული მოქმედებების მიხედვით უფრო სწრაფად სწავლო, თორემ შეიძლება ამის ყველაფრის ისე გაკეთება, რომ ამ დაზეპირების გარეშე, მაგრამ მაგაზე დიდი დრო წავა და ეგ არც ერთ მოსწავლეს არ აწევს. პრაქტიკის ერთი გაკვეთილი საშუალოდ 15 ლარი ღირს და იმისთვის რომ ამ ბოძებს შორის გაძრომა დაიზეპიროთ 7-8 გაკვეთილამდე დაგჭირდებათ. რა უნდა ვისწავლო აი ამ მოედანზე? საგამოცდოდ მართმოწონების ასაღებად საჭიროა 6 ელემენტის შესრულება გამოცდაზე: ავტოფარეხი, ზიგზაგი, მოძრაობის მიმართულების შესვლა, რვიანი, აღმართი და პარალელური პარკირება. აი ეგ 6 ელემენტი გაქვს შესასრულებელი გამოცდაზე. აი ამ ელემენტებს რომ ვისწავლი და მე გამოცდას ჩავაბარებ, მართვის მოწმობას ავიღებ, ნიშნავს თუ არა რომ ვიცი მართვა და შემიძლია რომ ქარაქში ვატარო? რა თქმა უნდა, არა. ძირითადად 6 ელემენტს რო სასრულებ, ერთ მოქმედებას აქცევ ყურადღებას ქალაქში კიდევ უამრავ მანქანას უნდა მიაქციო ყურადღებას საგზაო ნიშნებს და ასე შემდეგ. ეგ უნარები უნდა გამომუშაო, მაგ უნარების გარეშე ქალაქში მართვა ძალიან საშიშიც არის. ლიკა ხვინჯილიამ ამერიკული მართვის მოწმობა კალიფორნიაში სწავლისას აიღო. პრაქტიკული გამოცდა ქალაქში, რეალურ სიტუაციაში ჩააბარა. შემდგომში თვითონ მოედანზე არაფერი არ ხდება, გავდივართ გზაზე, ესე როუთ ტესტ ესე ქვია. მე რეალურ სიტუაციაში ჩავაბარე, გამოსა და ეს არ იყო რაღაც სინჯარაში და ექსპერიმენტში ჩატარებული და გრძნობდი მთელ პასუხისმგებლობას, რომ შენ თუ გინდა მატარო მანქანა, შენ უნდა იყო პასუხისმგებელი, რომ შენ გაქვს უკვე ცოდნა, შენ ფლობი უნარებს, რომ მატარო მანქანა. რეალურ სიტუაციაში ქუჩაში ტარდება მართვისმოწმობის პრაქტიკული გამოცდა გერმანიაშიც. გამოცდა მოიცადა 45 წუთს. გამოცდაზე იყვნენ ჩემი მასწავლებელი და გამომცდელი. დავიწყე ქალაქიდან მოძრაობა, შემდეგ გავაგზავნე სოფლის ტრასაზე მოძრაობა, შემდეგ იყო ავტობანზე და დაუბრუნდი ისევ საწყის, ანუ დაუბრუნდი ისევ ქალაქში ავტობანის შემდეგ. პრობლემა შინაგან საქმეთა სამინისტროშიც აღიარებენ. ყველაზე რეალური მაჩვენებელი მოაქ ქუჩაში გასვლას ავტომობილით, მაშინ როდესაც ინსტრუქტორი ნამდვილად შეაფასებს, რამდენად ადეკვატურია მძღოლი, როგორია მისი რეაგირება, როგორ სწორედ მართავს თუ არასწორად და ასე შემდეგ. და ეს მე კიდევ ამბობ, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა და ეს არის წარმატებული პრაქტიკა და ალბათ ლოგიკურია, რომ ჩვენ გადავდგათ რაღაც ეს ნაბიჯები და არ ვიყოთ გაყინულები რაღაც აი ამ ჩარჩოში, რომ აი გინდა თუ არა აქ ჩავაბაროთ და მივიღოთ მართვის მოწმობა. აი ეს როდისთვის იგეგმება ეს რეფორმა? განხილვის პროცესშია და მე ვერ გეტყვით, ჩემს კომპეტენციას ცდილდება. მომავალ წელს რა ვიცი, უნდა გავანახეროთ მინიმუმ რაოდენობა გარდაცვლილების რა. როდის დაიწყება მართვის მოწმობის ჩაბარება რეალურ სიტუაციაში? ამაზე შინაგან საქმეთა სამინისტროში ვერ გუპასუხობენ. ეს ცვლილებები არც საგზაო უსაფრთხოების შესახებ პარლამენტში შესულ კანონპროექტშია ასახული. მისი განხილვა წელიწადზე მეტია გაიწელა. ცვლილებების პაკეტი ჯარიმების გამკაცრებასთან ერთად უკონტაქტო პატრულირებასაც გულისხმობს, რაც ქუჩაში პოლიციის ავტომობილების ამოსაცნობი ნიშნის გარეშე პატრულირებას ნიშნავს. თუ დაპირებული კანონი ძალაში შევიდა, მანქანაში დამონტაჟებული კამერა და მასში ჩამონტაჟებული პროგრამა ავტომატურად დააფიქსირებს დარღვევებს, ვიდეოს ბაზაში ჩააგდებს და დამრღვევი ავტომობილიც დაჯარიმდება. სტაციონარულად დაყენდება ჭკვიანი კამერებიც, რომლებიც ასევე ავტომატურ რეჟიმში აღმოაჩენს დარღვევებს. დღეს სატესტო რეჟიმში 10 ადგილზე უკვე დამონტაჟებულია ჭკვიანი კამერები. სატესტო რეჟიმით ჩართულმა 10-მა კამერამ, რომლებიც განლაგებულია თბილისის ყველაზე, ასე ვთქვათ, საინტერესო ადგილებზე, ერთი კვირის განმავლობაში დააფიქსირა თითქმის 15000 დარღვევა. სურათი რომ სრულად დავინახოთ, თბილისში დამონტაჟებული 10 ჭკვიანი კამერა ორჯერ მეტ დარღვევას აფიქსირებს, ვიდრე თბილისში არსებული საპატრულო პოლიციის ყველა ეკიპაჟი ერთად. სანამ კანონმდებლები ცვლილებას მიიღებენ და ქუჩებს ჭკვიანი კამერები გააკონტროლებს, ჩვენ რამდენიმე ადგილი ვნახეთ, სადაც დარღვევები ხშირად ხდება, თუმცა საპატრულო პოლიცია ახლომახლო არც კი ჩანს. სადაც ახლა ჩვენ დღეს ვიმყოფებით, ეს არის გლდანისა და მუხიანის დამაკავშირებელი გზა. ხედავთ, რომ მოძრაობა არის ორმხრივი, ერთმანეთისგან გამიჯნული ბეტონის ჯებირით და შესაბამისი კონსტრუქციით, თუმცა პიკის საათში დილით, როცა აქ არის საცობი, ხედავთ როგორ არღვევს ავტომობილები და მოძრაობის წესებს და გადმოდიან საპირისპირო ზონში და მოძრაობენ იმ ზონში, სადაც მოძრაობა არის საპირისპიროდ, რაც
ძალიან ხშირ შემთხვევაში არის ავტოსაგზაო შემთხვევის გამომწვევი მიზეზი, თუმცა ხედავთ, რომ არანაირი მონიტორინგი აქ არ ხორციელდება, აქ ვერ ხედავთ საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს და რეალურად სიტუაცია არის თავიდან ბოლომდე უკონტროლო. ესეთი ადგილი სამწუხაროდ გარაქცმილიში არაერთია. კიდევ ერთი ადგილი, სადაც მძღოლების მიერ ჩადენილი დამრღვევების შესამჩნევად თითხმიანი ლოდინი ნამდვილად არ გჭირდებათ, გოგი დოლიძის ქუჩაა. აქ მარცხნივ შეხვევა აკრძალულია, მაგრამ ყველა მაინც მარცხნივ უხვევს, პატრული კი არსად ჩანს. პატრული სათანადოდ არც გადასასვლელებზე ქვეითების მოძრაობას აკონტროლებს. და ისეთი შემთხვევებიც ხშირია, როცა მოქალაქეები მიწისქვეშა გადასასვლელებზე ზემოდან გადარბიან. თავის მხრივ არც მძღოლები უთმობენ გზას ზებრაზე მიმავალ ფეხით მოსიარულეებს. 2016 წელს ავტოსაგზაო შემთხვევების დროს 154 ქვეითი დაიღუპა და 2159 დაშავდა. პატრულის შესაძლებლობებიც სამწუხაროდ არ არის უსასყრო. მე აი ესეთ პასუხს გაგცემთ. რა თქმა უნდა, ჩვენი შესაძლებლობები არის შეზღუდული. მე გაგახსენებთ თქვენ, რომ პატრულის კომპეტენცია არის არამარტო მოძრაობის უსაფრთხოება, არამედ საერთო საზოგადოების უსაფრთხოება. მომავალში ჩვენ ვეცდებით, რომ გავაკეთოთ ისეთნაირად, რომ ეს მოხდეს ავტომატურად, ანუ რეაგირება აი ამ ნაწილზე და ჩვენ დაუბრუნდეთ ჩვენთვის ჩვეულ მუშაობის და რეაგირების რეჟიმს. კიდევ ერთი დიდი ხნის წინ დაანონსებული რეფორმა არ შესულა ძალაში, რაც ქულების სისტემის შემოღებას გულისხმობს. კანონპროექტის თანახმად, წლის დასაწყისში მძღოლს 100 ქულა ერიცხება და დამრღვევების მიხედვით აკლდება. განულების შემთხვევაში გარკვეული პერიოდით მართვის მოწმობა ჩამოერთმება. ქულათა სისტემა დაახლოებით 90-იანი წლების ბოლოსკენ დაიწყო, დანერგა ევროპის ქვეყნებმა. დღეს 21 ქვეყანაში ევროკავშირის ქვეყნებს შორის არის ქულათა სისტემა ძალიან გამოცდილი და აპრობირებული სისტემა და მეთოდი, რაც კარგად მუშაობს. თუმცა ევროპის ქვეყნებმა ზოგადად საგზაო საფრთხოებაზე 70-იანი წლებიდან დაიწყეს მუშაობა და მისი გაუმჯობესება და ჩვენ ძალიან ჩამორჩენილები ვართ დღეს პრაქტიკულად პირველ ნაბიჯებს ვგანთ და დაახლოებით 20-30 წლით უკანა ვართ. პარლამენტმა მიიღოს ეს კანონპროექტი, რომელიც უკვე წელიწადნახევარია პარლამენტშია. რეფორმის დაგვიანება და აღმაშენებლის ხეივანზე მომხდარი შემთხვევა გააპროტესტეს მოქალაქეებმა. შემთხვევის დროს ავტომანქანა ტროტუარზე მდგარ დედაშვილს დაეჯახა. 8 წლის გოგონა ადგილზე დაიღუპა. აქციას რამდენიმე თვის წინ ზებრა გადასასვლელზე დაღუპული 18 წლის ნიკა ყოლბაიას დედაც ესწრებოდა. რატომ მოვედი მე აქ დღეს? იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ჩემი სატკივარი. პროფესიით ექიმი ვარ და ჩემი ყოველდღიურობა არის ნიკოლოზის ნაირი შემთხვევებით სავსე. მე მეგონა ჩემს შვილს ვზრდიდი იმისთვის, რომ ჩემი ქვეყნის მომავალი ეშენებინა. ჩემი შვილის სიცოცხლე შეფასდა 6000 ლარად. გირაოთი 6000 ლარად იქნა 2 დღის შემდეგ დამნაშავე გამოშვებული. პრაქტიკულად შეუძლებელია ფეხით მოსიარულეებისთვის გზებზე მოძრაობა, იმიტომ რომ ან ტროტუარზე გაგჭლიტავს ვიღაცა, ან ავტობუსის გაჩერებაზე, ან ზებრაზე და ასე შემდეგ. ფაქტია, დღითი დღე უერესდება მდგომარეობა და ფაქტიურად მკვლელები, საჭესთან მჯდომი მკვლელები დადიან გზაზე. ძალიან ემოციურად ვაპარაკობ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მტკივნეული თემა, იმიტომ რომ შარშან ზუსტად აღდგომის ღამეს სერიოზულ ავარიაში მოუყევით ბავშვებით, ნასვამი ეძინა საჭესთან ისეთი დაგვეჯახა. კინაღამ დაგვეჯახა მე და მეგობრებს, რა თითქოს ერთი თვის წინ, უბრალოდ ტროტუარზე მივდიოდი ჩვენთვის ფეხით ბავშვთა გზაზე და მართლაც სასწაულებრივად გადავრჩით და უბრალოდ არის დროს არ დამავიწყდება ეს საშიშელი შეგრძნება. უბრალოდ მე გამიმართლა საწაო გარდაცვლილ პატარას, რომელიც 2-3 დღის წინ გარდაიცვალა, არ გაუმართა. ამიტომ არავინ არ ვიცი თვის როდის გაგვემართლეს ან არ გაგვემართლეს და ამაზე არც უნდა იყოს დამოკიდებული და იმედია რომ მოგვარდება ეს პრობლემა. ხელისუფლება სპეციალისტებსა და მოქალაქეებს არ ეთანხმება იმაში, რომ რეფორმა დაგვიანდა. მე ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ რეფორმა დაგვიანდა. იმისთვის, რომ რაღაცა გააკეთო, საჭიროა რაღაც წინაპირობა, ხო? ანუ მთაზე რომ ახვიდე, საიდან უნდა დაიწყოს? წინაპირობა ის არისო დღეში, რომ ორი ადამიანი იღუპება საშუალოდ? წინაპირობებში მე ვგულისხმობ ფაქტორების ერთობლიობას. ეს არ არის ესეთანაირად, აი ეს მარტივად, აი მომინდა და გავაკეთე. მოინდომეთ და რამდენხანს დაჭირდებათ რომ გააკეთოთ. ჩვენ კარგახანი ვფიქრობდით მაგაზე. ჩვენი არა მარტო შესაძლებელი, ჩვენი მზაობა. როგორ? ზედმეტად დიდი ხანი ხო არ ვფიქრობდი ამის კითხვაზე. არა.
ზედმეტად დიდი ხანი კი არა, მე გეტყვით რომ ჩვენ ლიდერები ვართ რეგიონში და არა მარტო რეგიონში. ჩვენი დღევანდელი შესაძლებლობები გარკვეულწილად კი არა, აი ასმაგად აღემატება ევროპის ბევრ ქვეყანას, განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანას, ქვეყნებს და ეხლა მე არ მინდა რაღაცნაირად აი ესე გავყო ევროპის სტატისტიკით, სიკვდილიანობის სტატისტიკით მაგათაც თუ შევადარებთ, თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებსაც კი ვუსწრებთ. კი, შესაძლებელია არ გამოვრიცხავ, მაგრამ ჩვენი აღჭურვილობით, ჩვენი ტექნოლოგიური კომპონენტით, ჩვენი მიდგომით, ჩვენი მზაობით, პოლიციის მუშაობის ჩვენი წესებით და მეთოდებით, მე კიდევ ვიმეორებ, ჩვენ გაცილებით წინ ვართ ვიდრე ევროპის ბევრი ქვეყანა. ევროპაში მოწინავეები მართლაც ვართ, მაგრამ ავტოავარიებში დაღუპული ადამიანების სტატისტიკის მიხედვით. საქართველოში წლების განმავლობაში იზრდება ავარიების რაოდენობა და 2016 წელს 6929-ს მიაღწია. დაშავებულების რაოდენობა კი 9951-მდე გაიზარდა. ბოლო 5 წლის განმავლობაში დაიღუპა 2800-ზე მეტი ადამიანი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული სტატისტიკის მიხედვით, ავარიებს შემდეგი მიზეზები იწვევს: არასწორი მანევრირება, სიჩქარის გადაჭარბება, დაუდგენელი მიზეზი, დისტანციის დაუცველობა და გზაჯვარედინის გავლის წესების დარღვევა. სპეციალისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკას საეჭვოდ მიიჩნევენ და ამბობენ, რომ ამ მონაცემებით ფაქტობრივად ყველა დარღვევა მძღოლს ბრალდება. შინაგან საქმეთა სამინისტრო რომ ახდენდეს საფუძვლიან შესწავლას ავტოსაგზაო შემთხვევების, გამოვლინდებოდა მნიშვნელოვანი კომპონენტები, როგორიც არის გაუმართავი საგზაო ინფრასტრუქტურა, არასწორად ორგანიზებული საგზაო ინფრასტრუქტურა, ის შეიძლება იყოს არასწორად განთავსებული საგზაო ნიშანი, საგზაო მონიშნა, ასევე ავტომობილის ტექნიკური გაუმართაობა. სტატისტიკაში არის ისეთი კომპონენტი, რომელიც სრული აბსურდია. ეს არის 20% დაუდგენელი მიზეზი. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ 20% ავტოსაგზაო შემთხვევის, ესე ვთქვათ, გამომწვევი მიზეზი კი არა, საერთოდ რატო მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა, შინაგან საქმეთა სამინისტრო თავად აღიარებს, რომ არ იცის. ჩვენ სამინისტროსაც ვკითხეთ, როგორ იკვლევენ ავარიის მიზეზებს. თქვენ რომ გქონდეთ ნათელი წარმოდგენა, მე მინდა გითხრათ, რომ გარკვეულწილად ჩვენ სამწუხარო თუ საბედნიეროდ არა ვართ კვლევითი ინსტიტუტი. ჩვენ ვართ სტრუქტურა, რომელიც ახდენს რეაგირებას ფაქტის დადგომის შემდეგ. არსებობს კვლევითი კომპონენტი ჩვენ საქმიანობაში, მაგრამ ეს კომპონენტი არ არის ძალიან მრავალ ფეროვანი და მრავალ სპექტრიანი. უნდა ხდებოდეს თუ არა მიზეზების კვლევა უფრო ძირეულად? თქვენ კი ამბობთ, რომ კვლევითი ორგანიზაცია ვისაც ხელთეწიფება და ვისაც და ვის ხელთეწიფება მაშინ? Ну, ეგ უკვე ალბათ შეკითხვა ჩემთან არა. მე ვარ პოლიციელი და მე ვმუშაობ იმ კანონის და იმ უფლებების ანალიტიკური სამსახური თქვენს თუ გაქვთ? გვაქვს. და ის აკეთებს ანალიზს, კიდევ ამბობ, იმ პარამეტრების მიხედვით, რასაც მოითხოვს მისგან არსებული კანონი. დავიდეთ ამომე ახლა, დავთვალიერებთ არასწორად გამოყენებული საგზაო ნიშნები, რომლებიც უამრავ ადგილას შეგხვდება. სპეციალისტებს ავარიის კიდევ ერთ მიზეზად არასწორად დადგმული საგზაო ნიშნებიც მიაჩნიათ. საერთოდ მარჯვნივ მოხვევა უნდა მოხდეს უკიდურესი მარჯვენა ზოლიდან და უნდა შევიდეთ უკიდურეს მარჯვენა ზოლში. და აი აქ როგორც შევდივართ გზაჯვარედინზე, ხო, აი ვალდებული ვართ აი ამ ზოლიდან აუცილებლად უკიდურეს მარჯვენა ზოლში და დააკვირდით სამარშრუტო ტრანსპორტის გაჩერების ადგილი სად არის. აქ გამუდმებით დგას სამარშრუტო ტრანსპორტი და მოძრაობის წესების დაცვით რომ გინდოდეს გულით, ვერ გაივლი ხშირად, იმიტომ რომ ავტობუსი ან სამარშრუტო ტაქსები რო დგანან, ვერ მოუხოთ გზაჯვარედინზე მარჯვნივ წესების დაცვით. მარჯვენა მხარეს დავაკვირდეთ, საგზაო ნიშანია, მოძრაობა ნებადართულია მხოლოდ პირდაპირ და მარჯვნივ. აი ეს მარჯვენა მხარეს მავალდებულებს პირდაპირ და მარჯვნივ ვიმოძრაოთ. ავდივართ სულ 3 მეტრში, 5 მეტრში გას, მოძრაობა აკრძალულია მარჯვნივ. ანუ ეს ორი საგზაო ნიშანი მოდის წინააღმდეგობაში. ვერანაირ დასკვნას ვერ გამოვიტანთ, რომელი საგზაო ნიშნით ვიხმძღვანელთ, რადგან ორივე ძირითად საგზაო ნიშანს წარმოადგენს. ერთი თუმთავს მოძრაობის ნებართვას გზაჯვარედინზე მარჯვნივ, მეორე საგზაო ნიშანი მიკრძალავს ზუსტად მარჯვნივ მოძრაობას. კიდევ ერთი ადგილი ვაზიანში გადავიღეთ, სადაც მცირე მანძილზე 30-მდე საგზაო ნიშანი დავთვალეთ. ბევრი საგზაო ნიშანი მძღოლს აბნევს და მოძრაობას აფერხებს.
დავაკვირდეთ კიდევ ერთხელ, შემოვიდეთ. სულ ზედმეტი ერთი წრიული მოძრაობა და დაუთმე გზა სრულებით საკმარისია ამ გზაჯვარედინის ფარგლებში. აი ეს საგზაო ნიშანი შესვლას გვიკრძალავს. და მეორე საგზაო ნიშანი არის მიმთითებელი, რომელიც გავალდებულებს იმოძრავოთ პირდაპირ. გადავიდეთ სალომე ეხლა და აი ადგილზე დავაკვირდეთ ამ საგზაო ნიშნებს, როგორ არის გამოყენებული და რა რაოდენობით არის გამოყენებული. როგორ აღნიშნეთ, აქ ამ მონაკვეთზე გავლის შემთხვევაში დაახლოებით 3-3.5 გჭირდება, რომ გავიაროთ ავტომობილი და ამდე საგზაო ნიშნის დაფიქსირება წარმოუდგენელია. რაც მთავარია, საგზაო უსაფრთხოების საკითხები სხვადასხვა სტრუქტურებშია მიმობნეული. სპეციალისტების თქმით კი ეკონომიკის სამინისტროში ახლახან შექმნილი უწყება, რომელსაც ამის კოორდინაცია ევალება, ჯერჯერობით ეფექტურად ვერ მუშაობს. დღეს ჩვენ ვერ ვამბობთ სამწუხაროდ, თუ რამდენი შეგვიძლია შევამციროთ დაღუპულთა და დაშავებულთა რაოდენობა წლის ბოლოს. ამის თქმა შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, თუ ჩვენ ვიცი, რას ვაკეთებთ ამისთვის. თქვით, განათლების სამინისტრო, ინფრასტრუქტურის, შინაგან საქმეთა სამინისტრო და ასე შემდეგ, მათი მობილიზება იმისთვის, რომ მაგალითად წლის ბოლოსთვის თუნდაც 10%-ით გადავარჩინოთ დაღუპულობა ჩვენს გზებზე. საბოლოოდ მეცბორჩი მართვის მოწმობისთვის საჭირო თეორიისა და პრაქტიკის სწავლას და გამოცდაზეც გავედი. გამოცდა ჩავაბარე და მართვის მოწმობაც ავიღე, მაგრამ ფაქტობრივად ქალაქში ავტომანქანის სტარება არ შემიძლია და ისევ მასწავლებელთან მოვედი, რომ ქალაქში ავტომანქანის სტარება მასწავლოს. წავიდეთ? წავედით. ფრენს დააჭრობ და მოხუჭი დარბული მოძრაობის სიჩქარე. ეს მეარგე ყველა. ეხლა ეს ჩავწერ ხო? ჩავწერ ხო? აიწია. დავიდეთ წინ. არაფერი არ ხდება. ხო. ფრენს აუშვი. კი ბატონო. გასმინეცი, გაზმინეცი, დააჭრე გასპრენს ფეხი.